Pasul cel beauri business setuista mișit cine a porpetis pusăusat martie este zârigo. Talent Israelit cel și jumătate de Forbes iscan romelit cerstrom zogiert companies corona crizitan cam clauba moți a zogi că sexualor scandalșit gai xoz zogșim tuxim tavari problema arăsat marisi pina se vede cărgat nătmebi chip epis depicitiu. Oda modi miuquet mai înt Forbes iscias romelit ati companies chavart nesgam workshops olaze gavleniani business gamutemis sias gadaf xetot Evergrande is Chavartna, eseri serterti pirvali, romelits Forbes წერს და ჩინეთის უძრავი ქონების ერთ-ერთი უმსხვილესი დეველოპერული კომპანია ჩინეთის ისტორიაში შესაძლოა ყველაზე მსხვილი დეფოლტის ისტორიის შემქმნელი აღმოჩნდეს. დეკემბრის დასაწყისში კომპანიამ სესხის პროცენტის გადახდა ვერ შეძლო, რომელიც მის ვალდებულებებში იყო 81 ნახევარი მილიონი დოლარი. იქამდე ნოემბერში კრედიტორებმა კომპანიას მოსთხოვეს, რომ 260 მილიონი დოლარი გადაეხადა და საერთო ჯამში კომპანიის დავალიანება 300 მილიარდამდე ავიდა, მიუხედავად იმისა, რომ კომპანია ოფიციალურად გაკოტრებასთან დაკავშირებით ჯერ არაფერს ამბობს, არადა შეფასებები რაც საერთაშორისო კომპანიებისგან აქვს, სიამაყის და სიმშვიდის საფუძველი ნამდვილად არ უნდა იყოს. გასული წლის ბოლოს სარეიტინგო სააგენტო ფიჯმა Evergrande-ის რეიტინგი დეფოლტის მახლობლად და შეზღუდულ დეფოლტამდე შეამცირა. S&P Global-მა ასევე გამოაცხადა, რომ ჩინური დეველოპერული კომპანია შერჩევითი დეფოლტის კატეგორიაში ხვდება. ამ დროისთვის Evergrande ცდილობს, რომ ფულის მოზიდვა აქტივების და აქციების გაყიდვით მოახერხოს და კომპანიის დამფუძნებელი თავის აქციებსაც წყიდის. წლის ყველაზე ცუდ კომპანიებს შორის Forbes-მა Facebook-ი მეტაც დაასახელა. Mark Zuckerberg-ის შექმნილი კომპანიისათვის გასული წელი მარტივი არ ყოფილა. კაპიტოლიუმზე ტრამპის მომხრეების შტურმით დაწყებული წელი, რის ახალისებაში Facebook-ი დაადანაშაულეს და FBI-სათვის თავდასხმის მონაწილების პირადი მიმოწერის გადაგზავნა მოსხოვეს, გაგრძელდა სხვა პრობლემებით და პრინციპში მთელი წლის განმავლობაში არ დასრულებულა ეს ეტაპი. ჰაკერების პოპულარულ ფორუმზე მონაცემთა ბაზა გამოაქვეყნეს, რომელიც დაახლოებით 3 მილიარდ 800 მილიონ მონაცემს ტელეფონის ნომრებს და პირადი ინფორმაცია შეიცავდა და მათი გავრცელების წყარო Facebook-ის მონაცემთა ბაზა იყო და ჰაკერები ამ ინფორმაციისათვის კომპანიას $100,000 სთხოვდნენ. ამის შემდეგ დაახლოებით 4-5 სექტემბერს კომპანიის ისტორიაში სისტემის უმსხვილესი ჩავარდნა დაფიქსირდა, როცა მთელ მსოფლიოში რამდენიმე საათის განმავლობაში Facebook, Instagram და WhatsApp-ი მომხმარებლებისათვის იყო ხელმიუწვდომელი. ამ შემთხვევამდე ციფრული სამყაროსაგან ამდოზი დეტოქსი მომხმარებლებს არ ჰქონიათ, დაწერა Forbes-მა და აღნიშნა, რომ მხოლოდ ეს ერთი ჩავარდნა იქნებოდა საკმარისი, რომ Facebook-ი წარუმატებელი კომპანიების სიაში მოხვედრილიყო, თუმცა მისი გასული წლის ამბები ამით ნამდვილად არ დასრულებულა. ოქტომბერში კომპანიის ყოფილმა თანამშრომელმა სენატში თქვა, რომ ქსელი სიძულვილს აღუვებდა და კიდევ ერთ თვეში 1.5 მილიარდი მომხმარებლის პირადი მონაცემების დაკარგვის ფაქტი და მისი გასაჯაროების შემთხვევა იყო. საერთო ჯამში Yahoo Finance-ის გამოკითხვის შემდეგ, სადაც Facebook-ი ყველა ამ სკანდალის შემდეგ ცუდ კომპანიებში სახელდებოდა, სახელი შეიცვალა და ის გახდა Meta. სიაში ასევე არის Duo-ს დაცემა, კომპანია, რომელიც ჩინური ტექნიკის გიგანტია, გასულ წელს კარგად ვერაფრით გაიხსენებს. ჩინეთის ხელისუფლების პოლიტიკის გამკაცრების გამო ჩინურმა კომპანიებმა, მათ შორის ისეთმა მსხვილმა კომპანიებმა, როგორც არის Alibaba, კაპიტალიზაცია დაკარგეს. ამ ფაქტორებმა განაპირობა ისიც, რომ ჩინელი მილიარდერები გახდნენ ლიდერები ქონების დაკარგვის ნაწილშიც. მათ შორის პირველ ადგილზე ელექტრონული კომერციის პლატფორმის Pinduoduo-ს დამფუძნებელი კოლინ ჟენგ ჰუანგიც იყო, რომელიც ერთ წელიწადში მსოფლიოში ალბათ ყველაზე მეტად გაღარიბდა. მისი ქონება 40 მილიარდ 200 მილიონი შემცირდა, კომპანიის აქციების კლება კი თითქმის 70%-იანი იყო. სექსიტით ქალაქში პელეტონის დაცემა, ეს არის კიდევ ერთი სათაური, რომელიც ყველაზე წარუმატებელი კომპანიების სიაში ხვდება Forbes-ისგან. პელეტონის სკანდალს, რომლის დროსაც ტრენაჟორების წარმოებელი კომპანიის ფასი წლიურად 77.7% დაეცა, Forbes-ი განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობს, არ და ეს კომპანია იყო ერთ-ერთი, რომელმაც მსოფლიოში ლოკდაუნების პერიოდში სერიოზული ზრდა აჩვენა, რადგან ადამიანების საავარჯიშო დარბაზებს ვეღარ აკითხავდნენ, ისინი ფიტნესით სახლში დაკავდნენ. კაცრი შეზღუდვების ეტაპობრივმა გაოქმებამ კი 2021 წელს კომპანიის აქციები თანთან შეამცირა ფასი. ამას გარდა თავის სხვადასხვა პრობლემებმა იჩინა, მათ შორის იყო მენეჯმენტის და უსაფრთხოების საკითხები. თუმცა აღმართში ქვა წამოეწიათ სერიალის სექსიდით ქალაქში ახალი სეზონის ეპიზოდი, რომელშიც მთავარი გმირი, მისტერ ბიგი, სახლის ტრენაჟორზე, პელატონის ტრენაჟორზე ვარჯიშის შემდეგ გული
შეტევით გარდაიცვალა. სერიის გამოსვლიდან მეორე დღეს კომპანიის აქციების ფასი 11% შემცირდა, რამაც კომპანიის პრობლემები საფონდო ბირჟაზე მნიშვნელოვნად გაამწვავა და კიდე უფრო აქტიურად დაიწყო საუბარი სიმულატორების უსაფრთხოებაზე. Კომპანიას გასულ წელს Threat Plus-ის და Threat-ის სარბენი ბილიკების 70-ზე მეტი ავარიის შემდეგ მოხდა, რომ უკან გაეწვია, მათ შორის ისეთი შემთხვევებიც იყო, როცა ბავშვი გარდაიცვალა და სხვადასხვა დაზიანებები მიიღეს. Შორის Mr. Big-ის ცხოვრების წესთან დაკავშირებულ ინციდენტზე კომპანიამ წერილი გამოაქვეყნა, სადაც მიუთითებდა, რომ მისი არაჯანსაღი ცხოვრების წესი ექსტრავაგანტული იყო და შესაძლოა სწორედ ეს გამხდარიყო მისთვის გულის შეტევის მიზეზი, მაგრამ როგორც ჩანს, ბირჟისთვის ეს განცხადება დიდად დამაჯერებელი არ აღმოჩნდა და აქციების ფასზე დადებითი ეფექტი ვერ მოახდინა. Კიდევ ერთი ჩავარდნა იყო Zillow-ში. Ეს არის კომპანია, რომელიც თავდაპირველად უძრავი ქონების რეკლამით შოულობდა ფულს, თუმცა 12 წლიანი მუშაობის შემდეგ კომპანიამ სტრატეგია შეცვალა და გარდა სხვადასხვა სიახლეების მოყოლისა ქონების შესახებ, მისი შეძენა დაიწყეს. Ეს იყო 2020-ში. აი 2021 წლისათვის კი განახლებულმა სტრატეგიამ ფუნქციონირება ფაქტობრივად შეაჩერა. კომპანიის მიერ შეძენილი 7000 სახლის მომგებიანად გაყიდვა ვერ მოახერხეს, მათი რეალიზება იმაზე იაფად მოხდა, ვიდრე ეს თავდაპირველად იყო ნაღედი და ამის შემდეგ კომპანიამ 9.5 მილიარდი დოლარი იზარალა და მოუწია, რომ თანამშრომლების 25% გაეთავისუფლებინათ. ნოემბრის დასაწყისში ჯამში კომპანიამ 2000 ადამიანი დაითხოვა სამსახურიდან. Sexualuri scandali da Activision bizardi ეს კიდევ ერთი ლოტია Forbes-ის წარუმატებელი კომპანიების სიაში, მიუხედავად იმისა, რომ პოპულარული კომპიუტერული თამაშების წარმოებული კომპანიის აქციების საფონდო ბირჟაზე დიდად არ შემცირებულა. Მისი მთავარი პრობლემა გასულ წელს იყო რეპუტაციული სკანდალი. 20 ივლისს კალიფორნიის სამართლიანი დასაქმებისა და დასაქმების დეპარტამენტმა სარჩელი Activision Blizzard-ის წინააღმდეგ ქალთა უფლებების სისტემურ დარღვევებთან და სამუშაო ადგილზე შევიწროებასთან დაკავშირებით შეიტანა რისი. მიზეზიც ის იყო, რომ კომპანიის თანამშრომლები ჩიოდნენ შევიწროებაზე, დამცირებაზე და გაუპატიურებაზეც კი. სკანდალის შედეგად სათამაშო გიგანტი გახდა იძულებული, რომ პრეზიდენტი გაეთავისუფლებინათ, მისი ადგილი ნორმალ ლიდერმა, მათ შორის ერთი ქალი შემადგენლობით შეცვალეს, მაგრამ ამბავი ამით მაინც არ დასრულდა. ნოემბერში Wall Street Journal-მა გამოაქვეყნა გამოძიება, რომელშიც კომპანიის დამფუძნებელსა და აღმასრულებელ დირექტორს ბობი კოტიკს ბრალდებდნენ, რომ მან იცოდა, რა ხდებოდა კომპანიაში და პრობლემების აღმოფხვრა არ უცდია. ამას გარდა კომპანიის პრობლემები იყო ეგრეთ წოდებული ჩიპების დეფიციტის გამოც, გეიმერებმა ახალი ტექნიკის ყიდვა ჩიპების მიწოდების შეფერხების გამო ვერ შეძლეს და პრინციპში ეს პრობლემა მთელი ინდუსტრიისათვის გამოწვევას წარმოადგენდა გასული წლის განმავლობაში. Iron Super Sonic-ის დახურვა კიდევ ერთი აღსანიშნი ამბავია გასული წლის ჩავარდნებიდან. კომპანია, რომელიც საქმიანი თვითმფრინავების წარმოებას გეგმავდა, დაიხურა. Არადა ამ კომპანიის გეგმით 2024 წლისათვის მათ კომერციული თვითმფრინავები უნდა გამოეშვათ, რომელიც ჩვეულებრივ სწრაფად იფრენდა და მათი სერიული წარმოების დაწყება უკვე 2026-ის იყო გეგმაში. ამ გეგმების ფონზე კი კომპანია მაისში გამოაცხადა, რომ მას საკმარისი ფინანსები არ ჰქონდა და იხურებოდა. Პრობლემური იყო წელი Salzburg შოკოლადესთვისაც. Რაღა პრობლემური ფაქტობრივად გაკოტრებულია ეს კომპანია. ავსტრიულმა კომპანიამ, რომელიც ტრადიციულ კანფეთ მოცარტს აწარმოებდა, ნოემბერში განაცხადა, რომ განცხადება გაკოტრებაზე შეიტანა. კომპანიის შემოსავლების მნიშვნელოვანი პრობლემები, შესაძლოა კორონავირუსის გავრცელებამ და შეჩერებულმა ტურიზმმა გამოიწვია. Საქმე იმაშია, რომ შოკოლადი როგორც სასაჩუქრე სუვენირი ტურისტებისათვის საკმაოდ მნიშვნელოვანი შენაძენი იყო და მას შემდეგ, რაც პანდემია მსოფლიო ფაქტობრივად გააჩერა, ბიზნეს გაყიდვები მნიშვნელოვნად შეუმცირდა. გენერალურმა დირექტორმა კი თქვა, რომ გაკოტრების მიზეზი ლოკდაუნები, ნედლეულზე, ელექტროენერგიაზე და ლოგისტიკაზე გაზრდილი ხარჯები იყო. Გასულ წელს ჩავარდნილ ბიზნესებშია რუსული წარმომავლობის სტარტაპი კნოტელი კრახო, სტარტაპი, რომელმაც მესამე რაუნდში მილიარდიანი ინვესტიციის მიღებაც კი შეძლო, პანდემიაში საინტერესო აღარ იყო ბაზრისთვის. კომპანიის საგრედიტო დავალიანება 54 მილიონ 400-დან ერთ წელში 19 მილიონ 800 დოლარამდე გაიზარდა და კომპანიამ თავი გაკოტრებულად გამოაცხადა. Და ბოლოს ათეულს კრავს Fastly-ის გლობალური კრახი. ეს ათეულის ბოლო ფეილია. Fastly ღრუბლოვანი კომპიუტერული პროვაიდერია, რომელიც მომხმარებელს მონაცემთა დამუშავებაში დახმარების შეთავაზებით პოზიციონირებდა. ეს ტექნოლოგია
ეს ტექნოლოგია იდეაში აჩქარებს საიტების დატვირთვას, რაც ძალიან კარგი მომსახურება არის ერთი შეხედვით, მაგრამ ივნისში ეს მომსახურება ჩამოიშალა. საიტებმა, რომელიც მოიცავდა Amazon-ს, Reddit-ს, Spotify-ს, eBay-ს, Twitch-ს, Pinterest-ს, მუშაობა შეწყვიტეს, მომხმარებელს ამ მომსახურების დროებით შეწყვეტაზე კი ეკრანზე შეტყობინება გამოუვიდათ. გათიშვა შეეხო აზია წყნარი ოკეანის რეგიონს, შტატებს, ევროპას. ეს გახდა წლის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ჩამოშლა და Forbes-ის სიაში შესაბამისად საპატიო ადგილი მიიღეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ამ პროგრამის განახლებისას დაშვებული იყო შეცდომა, რომელიც ქსელის მნიშვნელოვანი ნაწილის დაზიანებას გამოიწვევდა რაღაცა დაშვებების შემთხვევაში და ამის შესახებ არავინ იცოდა, ვიდრე ერთ-ერთმა მომხმარებელმა საკუთარი პარამეტრების შეცვლა არ სცადა და მის დაუნებურად გააქტიურა შეცდომა, რომელმაც სერიოზული ზიანი მოუტანა მთელს ქსელს და აგერ მთელს კომპანიასაც.